Nu, mem imaginario es mens Paris eti centraluri zaunel Irakis alba tip turklakis bevri ram aq dazerilis simgherebi argi melodiebi romis dgemde qela saxshows da pirikit popularu tsdeba dges de sul axalgazda khalsas uxs romis Irakis arts mostrebi axshows ki ara es etsnobia namas mara albat es ari mens centraluri rat vektor es ari upe is sadats man shezlo ro etkva tavisi gulistkivi tavisi taobis gulistkivi es ari zan seriozuli drama იმიტომ რომ მოცემულია მისივე აი თაობის ტრაგედია. იმიტომ ეს თაობა მართლა ტრაგიკული იყო. ამაზე ამ თაობაზე ბევრია დაწერილი. ესენებად არის წიგნებიც არის. პიესებიც და დაიდგა ბევრი რამ. მაგრამ ნუ ირაკლი როგორც თვითხილველი და როგორც მონაწილე და როგორც სამეგობრო ჯგუფის ერთ-ერთი წევრი, უნებრივია ის უშუალო ინფორმაციას ფლობდა ამ თაობაზე და ემოციური ინფორმაციას, იმიტომ ის იყო ძალიან მისი უახლოესი მეგობრები იყვნენ გეგა ყობახიძე და ირაკლი კოსტაო. აი ეს ყველაფერი რა წერილია, ეხლეთ თავისებური ფორმა აქვს ამ რომანს. არ არის მარტივი წასაკითხი პირდაპირ, თუმცა მე ვკითხულობ წელიწადში ერთხელ აუცილებლად, მაგრამ ეს ჩემი შვილია და ბუნებრივია მე ვკითხულობ ის რომ დავილაპარაკო დიალოგია მასთან. მაგრამ ადვილი წასაკითხი არ არის, იმიტომ რომ ეს არის მაინც შესრულებული ცნობიერების ნაკადით. სადაც იცით ამოფრქვევები ხდება რეალური დროის, აი მაგალითად იმ წუთას თუ ვინმე დაურეკა, ის პირდაპირ რომანში შედის, რომ აი დამირეკა და მითხრა, ეს ტრაგიკული შემთხვევა მაგალითად დაურეკა მოსკოვიდან ერთხელ ერთ-ერთი ისევა სამეგობროს წევრი, იკა ესაკია იყო ძალიან ინტელექტუალია ხალხაც და ის გარდაიცვალა. ის პირდაპირ შეტანილია თან ბოლოში, იცით უკვე თითქოს სხვა რაღაცაზე ეწერება და უცბად ამას ამ და შეტანილია ესეთი აი ხრობა წარსული დროიდან, თქვა მის მეგობრებთან ერთად, როგორ იყო. Ну, არის რაღაცა პოლიტიკური მომენტებიც კი არის. აი, არ არსებობს თემა, რომელიც შიგარი არ არის, იმიტომ ასოციატიურია, ეხლა ასოციაციებზე დაფუძნებული, იმიტომ როგორ ვთქვათ, ეს ცნობიერების ნაკადი. მაგრამ ცნობიერების ნაკადი არა იმ ტიპისა, როდესაც სასვენიშნები არ არის. პუნქტუაცია აქვს, მაგრამ პრაქტიკულად არ აქვს აბზაცი. აი, მიდის და მიდის, მიდის და მიდის, რაც კი ესე იგი ასოციაციით მოძლის მასშტაბში. Ну, чем-то ძალიან სასიყვარულო, რომ უკვე მეორე გამოცემაა მისი. ეს აჩვენებს, რომ მისი პოპულარობა არ ცხრება. თუ პირიქით არა, ვფიქრობ, რომ ეს კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ ირაკლი ალბათ რაღაცა მხრივ მაინც უსწრებდა დროს. ყოველ შემთხვევაში, თვითონ ამაში დარწმუნებული იყო, საერთოდ დარწმუნებული იყო თავის თავში ეს კონა. ეს კარგიც არის, მე მაინც მივიჩნევ, რომ ნიჭიერმა ადამიანმა უნდა იგრძნოს, რომ მას შეუძლია რაღაცა. და ალბათ უსწრებდა დროს და ამიტომ ეს არის, რომ დღეს, როდესაც თვითონ აღარ არის, მისი შემოქმედება, მის მიერ დაწერილი, როგორც მუსიკა, ასევე პროზა და ასევე პოეზია, ისევე პოპულარულია. მე ამას ვზნობ ქუჩაშიც კი, იმიტომ რომ აჩერებენ, ზოგიერთ მაწერილებენ ხელს, ავტოგრაფს ვაძლევ ირაკლის ნაშრომს. ეს არის ახალგაზრდა ხალხი, რომელიც ირაკლის თითქოს არ ცნობს. Анализ, да, резюме, там, цикл, сейчас это даже на курорт, если мы можем смотреть.